ბატონო გია, მოლოცვებით უნდა დავიწყოთ ნამდვილად, იმიტომ რომ ასეთ მნიშვნელოვან გამოფენაზე ერთი ოჯახიდან ორი ნამუშევრის წარდგენა ნამდვილად დიდი გამარჯვება და კიდევ ერთხელ გილოცავთ. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით გავუკეთოთ ორიოდე კომენტარი ამ სიუჟეტს, იმიტომ რომ ვიცით, კიდევ ერთხელ ვახსენებ ამ გამოფენაზე მოსახვედრად ძალიან ისეთი რთული გზა უნდა გაიაროს მსურველმა კონკურს გულისხმობ. როგორ მოხდით ამაზეც რომ გვესაუბრეთ? თილა მშვიდობისა, მადლობა მოწვევისათვის. მართლა დიდი ამბავი იყო ჩვენ შემოქმედებაში ეს. რამე თუ მარტო ჟიურის წევრი იყო 40 ხელოვანზე მეტი დარგობრივად და თუ იმასაც ჩავთვლით, რომ ეს ომის პერიოდში დაწყებული პროექტია, რომელსაც ქვია ახალი რეალობა, შეიძლება ცოტა ავწდე სათაურით ფრანგული ისე არ ვიცი და წარმოგიდგენიათ როგორ ფილტრს გადის. ეს არის დავით აპიკის შემოთავაზება, რომელიც გავიცანი ერთ-ერთ გამოფენაზე ერევანში და მითხრა რომ იცი რა, მე ვიცნობ თქვენ ხელოვნებას და მოკლედ მატაბელი გუგუშვილი. ეხლა ეს ისეთი წყვილია, რომელიც ხშირად ისმის ალბათ და გასაგებია, მაგრამ აქ მონაწილეობა არ გახლავთ, ასე ვთქვათ, იოლი მართლა და თან თუ იმასაც დავამატებთ, რომ აქ პარალელურად კიდე რამოდენიმე სერიოზული ღონისძიება მიდის. ანუ კონკურსის სახით არა, აქედან ირჩევა მერე მხატვრები კიდე სხვა გამოფენებზე. ანუ პარიზის ეს ნაწილი, რომელიც არც ახლა იცით როგორ არის, ორი დიდი პარკია პარიზში და ერთ-ერთ შატოში ხდება ეს. აქ წერია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემ ფრანგულის სიდუხჭი. Parc Floral de Paris. კი ბატონო, აი აქ. და ამიტომ ჩვენც რა თქმა უნდა წარმოადგენთ ჯერ ნამუშევრები, ამან გაიარა კონკურსი ყველაფერი და კეთი დაესწრო ამ ნამუშევარს. აქ ძალიან საინტერესო მოვლენებიც მოხდა. ეხლა როგორც სამხატვრო აკადემიის რექტორი ისე ვიტყვირო, იქ მოხდა საინტერესო მემორანდუმი გაფორმდა ბატონ ჯავრიშვილის კლინიკასა და ამერიკული სამხატვრო აკადემიისა პარიზში, რომლებიც შემდეგ თბილისში ჩამოდიან, ჩვენთან ურთიერთობენ და კიდე კონკურსი ჟირაფი და ბევრი რამ ამის ფონზე, ასე დატვირთული ემოციის ფონზე მიდის ეს ნამუშევრები. შემიძლია თქვა, რომ წარმატებული იყო? ნამდვილად ძალიან წარმატებული. მეც მომეწონა რომ შევხედე და გამოვხედე. კიდევ ერთხელ გილოცავთ, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა ზოგადად საქართველოს ხელოვნებისთვის. მე ესეთ კითხვა მექნება, ჩემი გადმოსახედით, ზოგადად საკუთნა ცნობილი როც სოლი და ქმარი ერთმანეთს ემსგავსება ზოგადად ყველაფერში. მეც ყავს ხელოვანი მხატვრების ოჯახი, გურამი და მაშო, რომელიც გერმანიაში არიან და მათ სახელოსნოში ვარ ნამყოფი, აბსოლუტურად განსხვავებული ნამუშევრები მოყვს მანახი. განსხვავებული ერთმანეთისგან, მაგრამ დარწმუნებული რაღაც საერთო ღირებულებებს ისინი ატარებენ. მაინტერესებს თქვენი ამ ორი, თქვენი და თქვენი მეუღლის ნამუშევრებში რა არის საიდუმლო ღირებულება, რომელიც ამ ორ ნამუშევარს აკავშირებს ერთმანეთს? ხო, არის ამაში რაღაც ხალხთან ამ ურთიერთობებს რაღაც მისტიკა დაძდებს ხოლმე, ყოველთვის მეთემეთე სახელოვნებო სივრცეში ესე არ ხდება შემთხვევით, ან შეხვედრები და ან რაღაც მუშაობა და ჩვენ სულ სხვადასხვა ყაიდის ხატრები ვართ, მაგრამ პოზიცია არის ერთი და ჩვენი შვილებიც ასე არიან ამ პოზიციაზე. ეს არის რა თქმა უნდა შემოქმედებითი მიდგომა და არა ცხოვრება რაღაც სტანდარტ რაფარი. ყველა გადის რაღაც აკადემიურ საფეხურს, კლასიკურ განათლებას ხებულობს, მაგრამ აი სვლა მერე საკუთარი თავისაკენ, კეთის ჩვენ შვილებს, მე სულ ყველას გვაქვს ინდივიდუალური და აი აქ ვიკვეთებით სწორედ. ანუ შენ ხარ ინდივიდი, გაქვს ერთი შემოქმედებითი პოზიცია, მაგრამ ხარ სხვადასხვანაირი. მთელი ხიბლი სწორედ ამისია და არ კვეთს აქ რაღაც ისეთი, რომ აი ჩემი შენს ჯობია და კონფლიქტური სიტუაცია ვერ მოხდება თან. რაღაცა ისეთი პარალელურია. ამიტომ მე მიფიქრი ამაზე. და ძალიან კარგია, რომ ჩვენ ორივე ძალიან სხვადასხვანაირები. ბატონო გია, ვიდითაც დავიწყეთ იმით, გავაგრძელოთ. ახლა როგორც მაყურებელს უკვე ვუთხარი, დღეს საღამოს 6 საათზე გალერეა შარდენში თქვენი გამოფენა გაიხსნება. რამ გადაგაწყვეტინათ ჟანრის შეცვლა? თქვით რომ სულ პირველად იმუშავეთ გრაფიკაში. ყველა მხატვარი იმუშავებს გრაფიკაში. ეს სკეჩების სახით ჩანახატები. ან რაღაცას ეძებს, ყოველთვის მუდმივად არის ეს ფურცლები და ერთჩვენი დღეს რო დავხედე, ძალიან ბევრი დააგროვდა, რომელსაც ერთგვარი წიგნის ფორმაც კი იქნა, ესე იდო და ფურცლავდი და მივხვდი, რომ აქედან შეიძლება რაღაცის გაკეთება კიდე. ერთ-ერთი ბოლო გამოფენიდან, ეხლა თქვენაც ნახეთ პარიზის გამოფენაზე პარიზში, ეს არის ერთგვარი წინა ნაბიჯი იმისა, თუ როგორ შეიძლება უფრო გავასქემატურად დავუშვათ ფერწერას. ცუდად ვსაუბრობ ეხლა მე ფერწერაზე, ამის განსაზღვრებაზე, მაგრამ ესეთ გრაფიკული ნაწილი დავამატე, ასე ვთქვათ, ანუ გავაძლიერე. დიახ.
და მე გავზარდე ფორმატში, ანუ დღეს თუ თქვენ მოგზანდებით 6 საათზე, იქ ნახავთ, რომ ეს ნამუშევრები არის დიდი ფორმატის, აი მეტრზე მეტი. არის პატარებიც, მაგრამ ძირითადად ეს არის 17 ნამუშევარი, არის მეტრზე მეტი. ანუ აქ შემოდის, რა თქმა უნდა, ზეთის აღებავის, ტუში, აკრილი, ბანკარი და აი რაღაც ერთგვარი სინთეზია, რა სინთეზია, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ამ სინთეზითაც არანაკლებ შეიძლება ესაუბრო საკუთარ თავს პირველ რიგში და მეორე საზოგადოებას და სულ თავისუფლად შეიძლება თქვა სათქმელი. ამან ისე გამიტაცო, რომ მთელი გამოფენა ჩავთე და მივადექი ამ შარდენ გალერეის, იმიტომ რომ იქ არის ყვითელი კედლები. და ამ ყვითელ კედლებზე შავთეთრი და ყავისფერ თეთრი და კიდე რაღაც ფერები, ძალიან უცნაურად მომეჩვენა. ეხლა ხატრებს აქვს ხოლმე ფერის მიმართ ერთგვარი ახირება, მაგრამ აი ყვითელმა ფერმა გადამაწყვეტინა გამოფენა, რომელიც ახლა დღეს უნდა შევხვდეთ. ძალიან საინტერესო დარწმუნებულობა წარმატებით ჩაივლით, ჩვენ შევეცდებით რომ დავესწროთ მას. მე ეს კითხვა მექნება, ჩვენ ხე პოსტმოდერნიზმის ეპოქაში ვიმყოფებით და აი თანამედროვე ხელოვნებაზე რო ვისაუბროთ, რომლის მასშტაბები ძალიან დიდია და ერთგვარად გარდაისახა ერთგვარი ინსტალაციებში, პერფორმანსებში, რომლებიც არატრადიციული ნივთებით ინსტალაციების გამოყენება, მაინტერესებს თქვენი აზრი, რამდენად ახდენს ეს გავლენას თქვათ ხატრობაზე, ფერწერაზე და ასევე ის არაპროფესიონალი დამკვირვებელი და დამთვალიერებელი, რომლისთვისაც თქვათ რემბრანტი არის ყველაზე მისაღები ხატრობა, რამდენად ეწევა თანამედროვე ხელოვნებას და თანამედროვე ხელოვნების ახალ ნიმუშებს? ხო, რა თქმა უნდა, ძალიან ისეთ კლევის საკითხი გახლავთ, მაგრამ დრო ასე ალაგებს. ყველაფერს აქვს თავისი ადგილი. ვერანაირად ესენი ვერ გადაიკვეთებიან ერთმანეთში, იმიტომ რომ იქიდან წამოსული იმპულსი გადადის დღევანდელ სხვანაირ იმპროვიზაციაში. ანუ არ არის აუცილებელი დავუშვათ ვიაროთ მხოლოდ ერთი გზით. ჩემი სტუდენტებიც, რა ვიცი, ასე ფიქრობენ ალბათ ჩემთან ერთად, რომ არ აქვს გამოსახვის ფორმას მნიშვნელობა, თუ აქ ჩვენ დავუშვათ მე სათქმელი უნდა თქვა ინსტალაციით, უნდა თქვა ინსტალაციით. ანუ ეს იმას ჯობია არა. ეს არის დღეს ესეთი ეპოქა, ესეთი დრო, ესეთი ხედვა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მეც ძალიან იქით ვარ, რომ ეს კლასიკა არის, იმას ვერაფერი ვერ ცვლის, ხოლო ზედნაშენთან მთელი სქემა დღევანდელ არჩი საზღვარი სად გადის, ეს არავინ არის ისინი, რომ ეხლა ეს ბოლო გამოფენაც აჩვენებს, რომ აი წარმოუდგენლად დიდი დიაპაზონია, ანუ პრინციპში ადამიანები გადავიდნენ ხელოვანების და არახელოვნების აღქმის სულ სხვა ეტაპზე. ეს იყო ერთგვარი რისკი თქვენთვის, რადგანაც სუპირველად მოგიწიათ გრაფიკაში მუშაობა, ფერწერიდან გადახვედით გრაფიკაში. იყო რაღაც? აი ახლა ვფიქრობ, რომ კი, მაგრამ არამდე ისე გატაცებული ვიყავი მუშაობით, რომ არ ფიქრობდი ამაზე, რომ აი მინდოდა მე მუშაობდე. ახლა გუშინ რომ გამოფინეს არამდე წამოვედი სამში, ცოტა არ იყოს ხო, ცოტა არ იყოს კიდევ ფიქრი, რომ ეს რამდენად იქნება დაუშვათ ის, რაც მე მინდა. პირველ რიგში საკუთარ თავთან საუბრობ, რა თქმა უნდა. ასევე ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, ვფიქრობ, იმიტომ რომ ყველა ხელოვანს, ზოგადად ხელოვნებაში დგება ეს საკითხი, როდესაც არ ხელოვანი არჩევანს აკეთებს, თქვათ კომერციული მიმართულებით თუ სუფთა მისი აზრით ხელოვნების მიმართულებით, ალბათ მხატვრობაშიც არის ეს და ხელოვანებს უდგებათ ის რაღაცა კომპრომისი, რომლის შედეგადაც თქვათ რაღაცა აი ეს ზღვარისა და ერთხელ მხატვრობაში როგორ არის? ხანდახან ვფიქრობ, მე ჩემთავს დავუკვეთავ ნამუშევარს, თქვა რომ არ შევწდე, ასე თქვა და გააკეთო ის, რაც გინდა, რომ გააკეთო და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ახალგაზრდა დამწყებმა ხატრებმაც გაიზიარონ, რომ კომპრომისის, ანუ აი მგზით სიარული კარგის არაფრის მომტანი გახლავთ, რამე თუ შენ გასაზღვრავს სოციუმს და არა სოციუმი განსაზღვრავს შენ, რა თქმა უნდა, ახლა ამ წუთში ცოტა იდეალისტურია ჩემი ნათქვამი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ შენ თუ შენ თავს ღალატობს, სხვასაც უღალატებ, აი ეს დამთავრებული საუბარი აქ ხელოვნებაზე აღარ არის. მაგრამ იცით, მივალთ საკითხებთან, რაც არის მეცენატობა, როგორ უნდა იყოს კულტურა ამაში და ბევრი რამ და ბევრი რამ. ანუ შენ უნდა იყოს კულტურფელი საკუთარ თავს. მე მაინტერესებს ახლა, რა თქმა უნდა, ეს რაღაც შორს მინდა რომ თქვენთან ერთად გავიხედო, მომავალში თუ გაქვთ რაიმე გეგმა, შეიძლება ისევ გადაინაცლოთ ჟანრობრივად, შეიცვალოთ თუ მაგაზე ჯერჯერობით არ გიგია? შეიძლება აკადემიის სამხატვრო აკადემიის ჭრილში დავუსვათ, თქვათ ეს საკითხი, თქვენი სტრატეგია, თქვათ თანამედროვე ხელოვნების მიმართულებით აკადემიაში როგორია სტუდენტებისთვის? სულ ასე იყო ადრე, რომ ასე მოგდგამს ახლა აკადემიაში, რომ ყოველ შემთხვევაში სხვა სამყარო იყო, სხვა
პოლიტიკურად სხვა ხედვა იყო და იდეოლოგიის იარაღი იყო სამხატვრო აკადემია და ეს ცნობილი ფაქტია, რომ ვიცით, სოციალიზმი არსებობდა და სხვა პირდაპირ იდეოლოგია. მაგრამ ეხლა ვინაიდან ეს არ არის, მე არ გავმიჯნავ, რომ რახან სამხატვრო აკადემია არის სწავლების პროცესი, ეს შემოსაზღვრული იყოს მხოლოდ სწავლების პროცესით და გადმოვალ თქვენ პასუხზე, რომ დიახ, ბოლო კურსებიდან უკვე, ანუ უკვე მეორე მესამე კურსიდანაც და მეორე მაგისტრატურაში სრულიად მისაღებია და გაშლილია ესეთი თავი ღია კომპოზიციები და სტუდიებია ამისათვის, სადაც მოწვეული არიან ისეთი პედაგოგები, რომლებსაც სწორედ ეს მიმართულება აქვს ჩაბარებული, ანუ მას ყველანაირი მიმართულებით შეუძლია მუშაობა. თორემ სხვანაირად, იცი რა, მე დავამთავრე და ხვალიდან ვიწყებ შემოქმედებით მუშაობას, ესეთი რამ გაუგებარი, ჯერ ერთი ვერ გააკეთებს. რამდენად კარგია, რომ ჩვენ ასე ვცხოვრობთ, ვიცი, მაგრამ რამდენად შემდეგ ჭირდება მე როგორც ახალგაზრდა მხატვრებისთვის, რომ იყოს შემდეგი 3-4 წელი მაინც პატარა შემოქმედებითი სახელოსნოები, რასაც მინდა შემდეგ სახელმწიფოს მართავ თავებას მივმართო, რომ ცოტა, ბევრი კი არა, სადმე ქალაქგარეთ, რომ ამათ უცებ არ მოდუნდნენ და არ გადავიდნენ დიდი კომერციალიზაციაზე. ყურად იღებენ ამ ყველაფერს. ბატონო კი, თქვენი და თქვენი მეუღლის ძალიან დიდი გულშემატკივრები გახლავართ. წარმატებებს გისურვებთ მე მაყურებელს. კიდევ ერთხელ შევახსენებ დიდი სიამოვნებით. წარმატებები და მადლობა მოგზაურობისთვის. ესაა გალერეა შარდენში. გაიმართება ბატონო გია, გაიხსნება ბატონო გიას გამოფენა, გრაფიკული ფერწერა, რომელიც 12 ნოემბრის ჩათვლით გაგრძელდება, ასე რომ სურველებს შეგიძლიათ მიბრძანდეთ. კიდევ ერთხელ მადლობა.